ვარ მრავალშვილიანი დედა, ვარ მიწისქვეშ დაზარალებული. მე 12 წელია ვცხოვრობ აქ. ძალიან სივიწროვეში ვცხოვრობ, რა თქმა უნდა, გინა გარეთ ყოფილოთ, გინა საქმიშობას სიცივე ყინავთ თორმა ჩვენ ბავშვებზე, ჩვენ შვილებზე ამათ ყოველ სიტუაცია გამოვდივართ. 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 4 წელი საზღვარი აღარ მოგოწვა არანაირი ყურადღება და მეტი რა გაგოკეთებია. მივმართეთ პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს, მივმართეთ ჩვენ რომელიც რა ყოფილიყო ბატონი გიორგი კარბელაშვილი, ბატონ გიორგიმ პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ამ ჩვენი დამტკიცებაზე. გვაქვს ჩვენ ამის ასლები. ავდექით და შევედით ჩვენ თვითონ ჩვენი ნებით. იმიტომ რომ გაჭირვებამ შეგვიყვანა. ჩვენგან რამე ჯინი და გაჭირვებამ და რა ვიცი თავრობამ რატო აკეთებს ამას? თავრობა ასე გითხრა ჩვენ ეკონომიკამ, ასეთ გაზრმოგცა აქ დირექციამ, რომ ჩვენ ეს გაყიდვის იმაში გვაქვს პირველი, მეორე, მესამე საფუძველი. რატო უნდა გაყიდო პირველი, მეორე, მესამე საფუძველი, რომელიც 10 სული 5-6 კვადრატებში ცხოვრობს? კარბელაშვილმა ბოლოს დაგვპირდა უკვე რომ გნახავ მრავალშვილიანი დედა და დაგვპირდა უკვე ბოლოს რომ რადგანაც ფართი არა მაქვს, მართლა არა მაქვს, არანაირი ფართი არ გამაჩნია. დაგვპირდა რომ აუცილებლად 2 ოთახს მინიმუმ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხარ, ანუ 5-3 ცირეწლოვანი ბავშვი მყავს. აუცილებლად მოგცემთ. ამ იმას რა ქვია, ამ ოთახებს აუცილებლად მოგცემთ, მაგრამ კარბელაშვილი რო წავიდა, ნახეთ გუშინვე ჩვენისა აუქციონში, რა ქვია, ჩვენი კორპუსი და იყო აუქციონზე გატანილი. დღეს მაგიტო გადავწყვიტეთ შესვლა, იმიტომ რომ ეს აუქციონზე გავა, ჩვენ ვიცით ვისაც უნდა უკვე იქ შესვლა, უნდათ რომ გაყიდონ როგორც ყოველწლიდებდნენ, ისე ჩაიდონ ფულები, ჯერ ერთ ამბავში იყვნენ ნაციონალებზე და იყვნენ კოორდინატები ერთ ამბავში, რომ რას ქვია და ივანიშვილსაც ხმას ჯერ მაგიტო გვავიწროებდნენ. მე ახლა სულ დღეს რო შევედით, ერთი ამბავი აგვიტეხა დირექტორმა, მე უნდა შევისყიდო ზუსტად მე მინდა, იმიტომ რომ მიგეცათ კარბელაშვილისთვის მე გაგიღებდით კარებს. არ მიეცით კარბელაშვილის ხმა, ეხლა თვითონ გძიონ. აქ რო იყო კარბელაშვილი მოსული, მაშინაც ჩუმად გაიყვანა და უთხრა, ეს ვიცოდით ზუსტად. იმიტომ რომ კარბელაშვილი გაიყვანა მაშინა და მაშინა უთხრა, ეს ხო გავიგეთ ეხლა ჩვენ. მე მივედით კარბელაშვილს. ანუ როგორც გავიგეთ, როგორც ანუ ელაპარაკებდა, ხო იცით რომ ეს სამი სართულით მე უნდა დავითრიო და ანუ შეხელი შემიწყვეთ. იმათ რა კი, არ და ჩვენ გვპირდებოდა რომ გახსნიდა პადიეს და ვისაც არ 500 კვადრატი წესით და კანონით დღემდე ოფიციალურად გვეკუთვნის 11 წელია. საერთოდ არ გვაძლევს 500 აქირავებს ყოველ წელიწადს არის სტუდენტები, არის ერთი ამბავი, სტუდენტები ჩეხავენ აქ ერთმანეთს, სვავენ, არც აქცევენ სტუდენტებსაც ყურადღებას. ყველაფერს რო თავი დაანება. 11 წელია გვატყუებენ აი ამ გაუსაძლის მდგომარეობაში და უკვე თავზე ვიძალა რო აღარ იყო, იძულებულები გავხდით დავრეკეთ ოპოზიციაში. და მეორე დღესვე მართლაც მობილიზებულად მოვიდნენ და არ ვიცი საიდან გაჟონა ინფორმაცია და უცბად მოყვნენ ნაციონალები და დაიწყო ოქროს კოშკების აგება როგორც ყოველთვის რომ აი აღარ გინათ ეს ეჩარევა ყველაფერი და იმის მერე რჩებით მოტყუებული. ვინაიდან არა გვაქვს საცხოვრებელი ფართი, ვართ გაუსაძლის მდგომარეობაში, არაკანონიერია თუ რა და არაფრად არ ჩაგვაგდეს იძულებულები გავხდით რომ გაგვეტეხა ფართი, ესეც იმ პირობების გამო, აი 5 საათი შემოვიდნენ და ჩვენ პირობებში როგორი ცხოვრობენ აი მე რეაგონ პასუხი სხვა რამეზე. აქ თუ რამე უკანონო ხდება, მე არ ვიცი. გაზი ჩვენ არა გვაქვს, არაფერი. დენსაც ყოველ ზამთარში გამოგვითიშავენ და ამ პატარა ინვალიდებია თუ ჩვილი ბავშვები თუ მრავალშვილიანები, ხან სადავდივარ ჩეშაზე, ხან რითი ვთქვებით, ისე რომ აი არავინ. თუ ასე შევიკრიბე და რაღაცა შანტაჟივით აწყდა, არიქა გადაურეკავენ და თუ ცოტა მიწყნარდა, მე ინფორმაცია რომ აი ჩაწყნარდა ხალხი და ყოველთვის ვჩებით მოტყუებულები და ძალიან დიდი იმედი გვაქვს სამახალი მთავრობის იქნება ამათმა მაინც ჩაგვთვალონ ადამიანებად 11 წელი რომ ვინც რო ყურადღებას არ გვაქცევს.